კვლევა, რომელიც სამცხე ჯავხეთში არსებულ არაკონტროლირებად ნაგავსაყრელებზე ჩატარდა და სავალალო შედეგები აჩვენა, გარემოს და ცუდი არასამთავრობო ორგანიზაციების კონსორციუმმა ჩაატარა. მისმა წარმომადგენლებმა კვლევის შედეგები დღეს გუბერნიაში 7 მუნიციპალიტეტის პირველ პირებს გააცნეს. მათ თითქმის ახალციხის ასპინძისა და ნინოწმინდის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული ნაგავსაყრელები ადამიანის ჯანმრთელობისთვის სახიფათოა, რადგან ანალიზების შედეგად ნიადაგი ქიმიური და ტოქსიკური ნივთიერებებით გაჯერებული აღმოჩნდა. ერთ-ერთ სახიფათო ადგილად ახალციხის მახლობლად მდინარე ცხოვის სანაპიროზე არსებული ნაგავსაყრელის დასახელდა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ტერიტორიების არამხოლოდ დასუფთავება, არამედ მუნიციპალიტეტის მხრიდან მათი გაკონტროლებაც უნდა მოხდეს. სამწუხაროდ მდინარე ფოცხოვის ნაპირზეც ერთ-ერთი ნაგავსაყრელი არაკონტროლირებადი, იქ აღებულ ანალიზებში როგორც ტყვიამ გადააჭარბა თავის რულად დასაშვებ კონცენტრაციებს, ასევე კადმიუმიც ისეთმა ტოქსიკურმა იყო როგორც კადმიუმია. მე განვახლეთ სურათები გადაღებული და ნახეთ რომ იქ საბურავები ცეყარა, საბურავებში სამწუხაროდ კადმიუმი შედის და იწყება დიდხანს რო ეგდო გადავიდა ეს ეკოსისტემებში როგორც ხდება ჩვეულებრივად. კიდევ ერთი არაკონტროლირებადი ნაგავსაყრელი, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის, ასპინძის ტერიტორიაზე მდებარეობს. კვლევის მიხედვით, ძველი ჯობარეთის მონაკვეთში არსებული მყარი ნარჩენების დიდი ოდენობა უმართავია და ნიადაგი ტოქსიკურ ნივთიერებებს შეიცავს. იმ ფაქტს, რომ ნაგავსაყრელების კუთხით ასპინძაში სავალალო მდგომარეობა, მუნიციპალიტეტის გამგებელიც ადასტურებს. ლევან ცაბაძის თქმით, პრობლემა არსებობს, თუმცა მისი მოგვარება ადგილობრივი თვითმმართველობის ძალებს აღემატება. ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ საკუთარი ძალებით ვერ ვერევით ამ პრობლემას. ხარის გამო გარეული ცხოველების გამო მიმოფანტულია იქა ცელოფნის პარკები და როდესაც ბუნებრივი კლიმატური პირობები ხელს გვიწყობს, თვეში ერთხელ ყოველთვის ვაწყობთ ხოლმე დასუფთავების აქციას, რომ მაქსიმალურად ის მინდვრები გაიწმინდოს. სახელმწიფო სტრატეგიის მიხედვით 2019 წლამდე მუნიციპალიტეტებში ადგილობრივ დონეზე არსებული ნაგავსაყრელები უნდა დაიხუროს და მის პარალელურად ერთიან რამდენიმე რეგიონული ნაგავსაყრელი აშენდეს, სადაც თავს მყარი ნარჩენები სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან მოიყრის. თუმცა მანამდე ადგილობრივი ნაგავსაყრელი ბორჯომში უკვე აშენდა და იგი მყარი ნარჩენების მართვის კომპანიას გადაეცემა. დიური ხარის მიერ იყო დაფინანსებული ბორჯომის ნაგავსაყრელის შენებლობა, რომელიც დასულდა შარშან. ეხა მიმდინარეობს უკვე საბოლოო ეტაპი, რომ ეს ნაგავსაყრელი გადაეცეს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიას, ისინი გაუგეთებენ ოპერირებას. სამცხე ჯავახეთის გუბერნიაში შეხვედრა გარემოს და ცუდმა არასამთავრობო ორგანიზაციების კონსორციუმმა პროექტ დავასუფთაოთ საქართველოს ფარგლებში მოაწყო. აღნიშნული პროექტი მიზნად მყარი ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლებას ითვალისწინებს. ექსპერტების თქმით, ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშ ნივთიერებებს სახლის პირობებში არსებული უსარგებლო ნარჩენებიც გამოყოფს. საღებავების ძველი ყუთები, ვადაგასული კოსმეტიკა, შამპუნები, წამლები, წყობრიდან გამოსული თერმომეტრი, ფარანი და სხვა.